კვირის არკანი 9-დან 15 ივნისის ჩათვლით. მოდი ვნახოთ რა ენერგიებს ატარებს ეს კვირა და რა უნდა გაითვალისწინოთ ამასთან დაკავშირებით. კვირის არკანია პენტაკლების 7. მოდი უფრო ჩავშალოთ, რომ მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რა თქმა უნდა. ეს კვირა იქნება საკმაოდ სამართლიანი, განსაკუთრებით ისეთ საკითხებთან, თუ კი რაიმე შედეგს ელოდებოდით. მაგრამ ასევე ეს იქნება სამართლიანი იმ საკითხებშიც, სადაც თქვენგან ითხოვდნენ რაიმე შედეგს. ან ეს არის კვირა, როცა სამართლიანობა უნდა აღსრულდეს, ესე ვიტყოდი. უნდა დადგეს შედეგები, უნდა დაბალანსდეს, თუ კი რაიმე დროში იწვრილებოდა, აუცილებლად უნდა დაჩქარდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კვირა ამ კვირაში ყველაფერი სრულიად მორჩება, იმიტომ რომ ცოტა ისეთი ენერგიებია. პროცესები უნდა დაიწყოს ამ კვირაში, მაგრამ არ დასრულდება. აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ გაითვალისწინოთ ეს ყოველივე. თქვენ კი თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და მოგწონთ ეს კონტენტი, ყოველკვირეული კვირის არკანი ყოველ ორშაბათს, ძალიან გთხოვთ, რომ კომენტარებში დაფიქსირდეთ, დააფიქსიროთ თქვენი აზრი, რადგან ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე YouTube არხზე თუ ნახავთ ჩემს ამ ვიდეოს, გთხოვთ, რომ დამასაბსკრაიბოთ და ვინც სოციალურ ქსელებში ნახავთ, გთხოვთ გამომიწეროთ. მადლობა და შემდეგ ვიდეომდე.